ახა ჩვენი გამოცნობანას რო დაადგა ტრადიციულად შევეცადე რო ყოფილიყო თან შემეცნებითი თან ცოტა სახალისო თან ცოტა სასაცილო და ასე შემდეგ და ნახოთ რა როგორ გამოიწვია ისი ცოტა გამომადგება იცი რა ბევრი რამის ცოტა გამოგადგება აქ ხო ჩვენ მოვიცავთ ხოლმე ამ თითქმის ყველა ხეობების ყველა და არის სპორტი და ასე შემდეგ და დავიწყოთ მოდი მაყურებელი უნდა ჩაერთოს თქვენ ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია დავიწყოთ პირველი ვენესუელელი ფეხბურთელის ხოსე რივასის სახელია ლენინი სტალინი ტროცკი გოდერძი ვენესუელელი ფეხბურთელის. არის ესეთი ვენესუელელი ფეხბურთელი, საკმაოდ წარმატებული, ხოსე რივასი. ნამდვილი სახელია გოდერძი. ლენინი, სტალინი, ტროცკი, გოდერძი. სტალინი ან ტროცკი ამ ორ ვარიანტს განვიხილავ. კაი, მაყურებელი რას გეუბნება? ჯერჯერობით მაყურებელი არ ჩართულა, მაყურებელს მოუწოდეთ. კაი, მაშინ დააფიქსირეთ თქვენ, დააფიქსირეთ და მოდი მოასწროთ მაქსიმალურად ბევრი შეკითხვა. ამოთხიდან უფრო ლენინი მგონია. ლენინი გონია, შენ ტროცკი გონია, რომელი დააფიქსიროთ? სტალინი. კაი, ლენინი გონია, ტროცკი გონია, დააფიქსიროთ სტალინი და ვენესუელელ ფეხბურთელს ქვია? ვა! კი ბატონო, სტალინ ხოსე რივასი. აი ესეთი ფეხბურთელია ვენესუელელი. კარგი, წავედით შემდეგი. ჰექტორ ბერლიოზის ცნობილ სიმფონიას ეწოდება. შეუდარებელი განუმეორებელი, ფანტასტიკური არ შემშალო. არ შემშალო. ბერლიოზის. ფანტასტიკური თუ არ თუ სწორად მახსოვს? მგონი ფანტასტიკური ხეა. შეუდარებელი განუმეორებელი? შეუდარებელი და განუმეორებელი ესე ბუა ვიცი მე, რა ქვია ესე ბუას? კარგი. ესე და იგივეა, ხო შეუდარებელი და განუმეორებელი. ფანტასტიკური მახსოვს მე. ფანტასტიკური ახსოვს ნინოს, შე რა გახსოვს? არ შემშალო ფანტასტიკური. აი მაყურებელი წერს ნანი რეხვიაშვილი ფანტასტიკური, ბადრი დრეიძე ფანტასტიკური, თემო დანელია ფანტასტიკური. ირაკლი მეგრელიშვილმა ყოჩახ ქალბატონო ნინო. ფანტასტიკურიო. ფანტასტიკურიო. ფანტასტიკური ხარ ქალბატონო ნინო. დავაფიქსიროთ? კი, ფანტასტიკური. ფანტასტიკური დავაფიქსიროთ. ეს კითხვა თუ მე სწორად მახსოვს შენ წინა გამ რომელიღაცა გამოცნობანაში ქონდა. არა, ის სხვა იყო. ის იყო პასტორალური, ამორალური ბეთჰოვენის სიმფონიაზე ქონდა. კარგი, შემდეგზე წავედით. რომის იმპერატორი ნერონი ეტლით რბოლაში ოლიმპიურ ჩემპიონად გამოაცხადეს მიუხედავად იმისა, რომ ეტლი ფინიშამდე გადაბრუნდა, რბოლაზე არ გამოცხადდა, ეტლში ცხენების შებმა დაავიწყდა, ფინიშზე მეოთხე მივიდა. ეს საინტერესო პასუხი. რბოლაზე არ გამოცხადდა. ხო, რაღაც მაკეტკე. იმპერატორი იყო, კაცი, ვინაკადრებდა, ვინოხერი. აბა, აი, ესეთი ჩიკითხვები მიყვარს. რბოლაზე არ გამოცხადდა. გამოცხადდა ოლიმპიურ ჩემპიონად მიუხედავად იმისა, რომ ან ბოლაზე არ გამოცხადდა, ან ფინიშზე მეოთხე მივიდა. ერთი წამით. ეტლში ცხენების შებმა დაავიწყდა, ტემპერატურა ძალიან უხდება. ასე იგი, ხო, თამთა ტაბატაძე წერს ბოლაზე არ გამოცხადდა, ასევე მე ირაკლი წერს ასევე ბოლაზე არ გამოცხადდა. ეს ორი, ხო, რაღაც ჩვენც მაკეტკე მივდივართ, ან ბოლაზე არ გამოცხადდა, რადგანაც იმპერატორი იყო. ბოლაზე არ გამოცხადდა და მაინც გამოცხადდა. მაინც, კაი, დაუფიქსირეთ ბოლაზე არ გამოცხადდა და გაამწვანეთ სწორი პასუხი. ეტლი ფინიშამდე გადაბრუნდა. თუმცა ნახეთ როგორი იყო მარტო. საბაგიროზეც ქონდა სწორი პასუხი. ისტორია როგორც გვეუბნება, მარტო მონაწილეობდა, იმიტომ რომ ვერ გაბედა ვერავინ, გამოსულიყო და გაპაექრებოდა ნერონს, მარტო წავიდა წრეზე და ბოლო წრე, როდესაც იყო, გადაბრუნდა ეტლი, მაგრამ მაინც ფინიშამდე ვერ მივიდა, მოკლედ, მაგრამ მაინც ოლიმპიურ ჩემპიონატზე გამოვიდა. ასე ჯიჯარაძე მოიწერა სწორი პასუხი. კარგი, სანამ ურემი გადაბრუნდება ამბავია. შემდეგი შეკითხვა. ალექსანდრე დიუმას მიხედვით, დედოფალი მარგოს უახლოეს მეგობარ ჰერცოგინას ერქვა. იზოლდა ოფელია ამრიტა გენრიეტა. გენრიეტა ლეჟავა, კარგი მსახიობია. ამრიტა ჯანაშია? ამრიტა ჯანაშია კარგი პროდიუსერია. აბა რომელი ერქვა? გენრიეტა. ო, ოფელია მოიწონა. ალექსანდრე დიუმას მიხედვით, დედოფალი მარგოს უახლოეს. დედოფალი მარგო ალექსანდრე დიუმას წაკითხული მაქვს. გენრიეტა ერქვა. მის მეგობარ ჰერცოგინას რა ერქვა უახლოეს? თაკო კობახიძე წერს. აი მე გრაფიკო კანასის საყვარელი რო გახთა. რომელი იყო? დედა გენრიეტა. მე მახსოვს გენრიეტა. შენ გახსოვს გენრიეტა? მაყურებლები წერენ ასევე გენრიეტას. ოფელია მოიწერა ბაიალომჯარია, ლალი შუკაკიძემ გენრიეტა, თაკო კობახიძემ გენრიეტა მოიწერა. კარგი, დაუფიქსირეთ გენრიეტა მაშინ.
კი ბატონო, გენრიეტა, კარგად მიდიხართ, ერთი ვერ გამოიცანით მარტო ჯერჯერობით. წავედით, შემდეგი. საფეხბურთო კლუბ ევერტონის ზედმეტ სახელია კამფეტები. რადგან კლუბის მეპატრონე კამფეტების საწარმოს ფლობდა, კაპიტნის ცოლს შოკოლადი უყვარდა, თამაშის წინ ფორმას ახლოს მდებარე საკონდიტროში იცვლიდნენ, გუნდის პირველ მწვრთნელს შოკოლადის ვაფლი უყვარდა. თამაშის წინ ფორმას ახლოს მდებარე საკონდიტროში იცვლიდნენ. მოყოლილი მაქვს. არა, მოყოლილი არ მაქვს. მოყოლილი გაქვს. მოყოლილი მაქვს. მე არ მომისმე. შოკოლადის ვაფლი? არა. ეს ომარის უყვარს. ეკი, და შენ? კარგი, გაამწვანეთ თამაშის წინ ფორმას ახლო მდებარე საკონდიტრო. გუდისონ პარკს მაშინ გასაცდელი არ ქონდა და კომაგი იყო მათი მფლობელი საკონდიტროსი და იქ იცვლიდნენ. კარგი, შემდეგი. ცნობილ რუანდელ პოლიტიკოს მუჟავა მარიას ქვია ესტერ ლილონგვა, ნენსი ჩეტანგვა, ჟანა დარკი, მარიამ მარტა. მარია მარტა ფანასკერტელის 13. აბა, საკმაოდ ცნობილი მუჟავა სოფელია საბიბლოში. მუჟავა მარია, ანუ აქ ერთად უნდა ეწეროს გადატანის ამბავია. მუჟავა მარია ერთად გვარია. ქვია. ეს არის გვარი და ქვია ესტერ ლილონგვა, ნენსი ჩეტანგვა, ჟანა დარკი თუ მარიამ მარტა. ძალიან დაგვაბნია ეს. ესტერ ლილონგვა. ჟანა დარკი? არ მგონია. ჟანა დარკი? აბა, მუჟავა მარია. და ესა ჟანა დარკი რუანდელი იყო? ერთ წამით მაყურებელს. რუანდა აფრიკაშია ჟანა დარკი რა ნეეთი. ესე იგი ლალი შუკაკიძე ჟანა დარკი. ფრანგულენოვანი ქვეყანაა, ხო შეიძლება ჟანა დარკი დაარქვეს. გავიგე ხო. შუბიტიძე მესტერ ლილონგვა დაწერა. ჟანა დარკი დაწერა ნონა ჩიმჩიურმა. ნინო რეხვიაშვილმა ჟანა დარკი დაწერა. მარიამ მარტა არავინ არ დაწერა? მარიამ მარტა, არა, ჩვენ თუ გინდა დავაფიქსიროთ მარიამ მარტა და გაამწვანე ჟანა დარკი. არა, მართლა მარიამ მარტა რო იყოს ამ დროს. ნენსი დაწერა, რაფიელ კახაბაძე. კარგი, რა დავაფიქსირო? ჟანა დარკი დააფიქსირე, იმიტომ რომ ბევრი პასუხი. დავაფიქსირე ჟანა დარკი და გაამწვანეთ სწორი პასუხი. კი ბატონო. ჟანა დარკ მუჟავა მარია, ასეთი რუანდელი. ხო და შენ მე მეკითხები ჟანა დარკი, ის ჟანა დარკი, ამ ჟანა დარკიო და ეხა გენაცვალე ლანგარით მოგაქვაქულები, ცოტა იწვალე. აბა ინტრიგა. ინტრიგა დავანახე. შემდეგი შეკითხვა. კინოფილმ პირველ მერცხალში. დიახ. დიმიტრი ჯაიანის პერსონაჟს ქვია: ნური, სკური, ხვთისო, ბარდღა. ა, სკური სოფელია წალენჯიხის რაიონში. ხვთისო? ხვთისო არის ოპერატორი ტელეკომპანია იმედის. რატო არ შეიძლება რომ ხვთისო ფეხბურთი ითამაშოს? რა თქმა უნდა, როგორ არ შეიძლება? რა ქვია დიმიტრი ჯაიანის პერსონაჟს? ნური, სკური, ხვთისო, ბარდღა. ბარდღა? ნური, დაიცა ბარდღა. ბარდღა ნანი რეხვიაშვილი წერს ბარდღას, ნონა ჩიმჩიური ნურის, ლალი შუკაკიძეც ნური, ბარდღა დაწერა თემო დანელიამაც. კიდევ ვიმთქვი. პირველ მერცხალში დიმიტრი. დათო ჯინჭარაძეც ბარდღა, ანდრია შეიძლება ბარდღა. ბარდღასკენ მიდიხარ? ბარდღა. დიანა კოხრეიძე ნური. ბარდღა. ბარდღა წერს ნურის. ბარდღუნია. კახელმა ფოთში რა მოხდა ახლა რა იცის ასე კარგად? იცოდნია. მეგრელმა რომ მოიწერა ბარდღუნიაო ეგი. ბარდღა დავაფიქსირო? ბარდღა. აა. დააფიქსირეთ ბარდღა და გაამწვანეთ სწორი პასუხი? ნური თუ გამწვანდა, აი? შენი ბრალია ეხა კახელმა. რა ხდებოდა ფოთში? იცოდნია? შემდეგი შეკითხვა. ბოდიში. ბურუნდის დედაქალაქია. კუკუმბურა, ბუჟუმბურა, შუშუმბურა, ბურა. კუკუმბურა, ბუჟუმბურა, შუშუმბურა, ბურა. რა კარგად ირითმება, ყოჩა, რა. კი, შუშუმბურა იყოს. აბა, ბურუნდის დედაქალაქი რომელია? აუ, არ დაგიმალავდა, არ დაგიმალავდა. არ დაგიმალავდა? და არ ვიცი. მოდი. არა, მე მაინტერესებს თუ ესეი ნია პატარიძე ცოდნია და ბუჟუმბურაო ასე თქვა. სად მე სამეგრელოში შემეცნებით. ბუჟუმბურა არის საიდან მოიტანე? შუშუმბურა არ არის საიდან მოიტანე? შეცეციერი კაცი ხარ. კუკუმბურა ნონა ჩიმჩიური, ზაზახელაია ბუჟუმბურა. ბურა ნანი რეხვიაშვილი.
საბაგელაძე. ბურაც არის ვარიანტი? ბურაც არის, კი, სამი იყო ბურა. კუკუმბურა, ბურა, ბუჟუმბურა. ბუჟუმბურა. ბუჟუმბურა, ბუშუმბურა, ბურა. ბუჟუმბურა, ბურა. ბუჟუმბურა. არ ვიცი. მოდერნი, შუშუმბურა უფრო მოგწონს, მე მგონი. ბუჟუმბურა. მე კუკუმბურა. მოდი, ბუჟუმბურა იყოს. იყოს ბუჟუმბურა. ნინოს დაუჯეროს. კარგი. ბუჟუმბურა, გაამწვანეთ. აშა. კი ბატონო, ბურუნდის დედაქალაქია ბუჟუმბურა. ერთსაც მოვასწრებთ, მოდი. ვალუას დინასტიიდან ბურგუნდიის ბოლო ჰერცოგი იყო. გვაშაყირებს. შარლ ტანადი, შარლ მხდალი, შარლ მოჩლაჩული, შარლ გულადი. შარლ მხდალი. მოჩლაჩული. შარლ მხდალი. ერთი წამი. მაყურებელო. მაყურებელო, დაეხმარე. დამეხმარეთ. ნუ ახლა ეს შარლ ხდალიო თეונה ვაჭარაძე მეთანხმება. ბურგუნდიის ბოლო ჰერცოგი, ვალუას დინასტიიდან. მოშლაჩული შემოიგონე. ბაია ლომჯარია მას. ტანადი ხდალი, მოშლაჩული გულადი. ეგენი შემოიგონე. დროზე შარლ ხდალია ჩვენი პასუხი. ხდალი დაუფიქსირეთ და გაამწვანეთ სწორი პასუხი. შარგულადი. მორჩა? არა უშავს. მადლობა ოთარ, ძალიან სახალისო იყო. მადლობა მაყურებელს. ასე რომ დაგვიჭირეთ მხარი და სწორი პასუხები გამოგვიგზავნეთ. ახლა კი 10 საათია ვუყურებთ და ვუსმენთ ქრონიკას.